მოგესალმებით მეგობრებო, ჩვენი დღევანდელი გაშლის თემა იქნება რას გრძნობს ჩაფიქრებული პიროვნება. ჩაფიქრებულ პიროვნებას ურთიერთობის დასაწყისში სურდა თქვენზე შთაბეჭდილების მოხდენა, გამარჯვება და ყველაფერი ისე წარმართულიყო, როგორც მას სურს. თუმცა ყველაფერი მის წინააღმდეგ შემოტრიალდა, ის ამჟამად არის ძალიან ცუდ ემოციურ მდგომარეობაში, შესაძლოა ლოგინზეც კი იყოს მიჯაჭვული, იმდენად განიცდიდეს ამ ყველაფერს, შესაძლოა ამ ურთიერთობაში ადგილი ჰქონდა ღალატს, ან რაიმე მსგავს ქმედებას, რამაც გამოიწვია თქვენი ძლიერი გულის ტკენა და ამ ყველაფერს გრძნობს. მას სურს ბოდიშის მოხდა და გულწრფელობა, აღიარება თავისი შეცდომების, თუმცა არის გაურკვევლობაში, შიშებში, შეზღუდვებში, რაც არ აძლევს საშუალებას, რომ გულწრფელად ისაუბროს თავის გრძნობებზე. თუმცა იგი არის ძალიან ცუდად, ძალიან განიცდის ამ ყველაფერს და პატიების თხოვნა სურს.